მოგესალმებით ყველას, მე ვარ ჯული, 27 წლის და ვუერთდები Airfos. შემოგთავაზებთ ამერიკის ცხოვრებას დეტალურად, გაგაცნობთ რა ხდება სინამდვილეში, როგორ ხდება, მოგცემთ რჩევებს და ასე შემდეგ. თემა რაც არის ჩემი, სანამ კონკრეტულ რაღაცებს შემოგთავაზებთ ადგილებს და ასე შემდეგ, სულ პირველი მინდა შევეხო იმას, როგორი განცდა იყო პირველი დღე ამერიკაში. ჩემზე შოკი მოახდინა აეროპორტმა, ნაგავმა, რომელიც აღარა აეროპორტშივე. მაგრამ მაგაში გეთანხმები, მართალი ხარ. და სუნმა რაღაცნაირი სპეციფიური სუნი აქვს, მე ძალიან მიყვარს ქობულეთი და ქობულეთის სუნი მეცა თითქოს ეს ნესტის გამო. ბრუკლინიდან რო შემოგთავაზებთ ვიდეოს, აუცილებლად გადავიღებ, შუქნიშნები ქანაობს. არ არის გამყარებული კონსტრუქცია. და ესე ქარზე ქანაობს, მოკლედ შუქნიშანი. ეს იყო შოკი. საჭმელი იყო თავიდან ძალიან უცნაური გემოს და ვერ უჭამდი. საქართველოში რო თურქულს რო ვეძახით რა, თურქეთიდან რო შემოდის, ცოტა წაპლასმასო გემო რო აქ ეგეთი იყო თავიდან ჩემთვის, მაგრამ ახლა მივეჩვიე უკვე. ცხოვრება ამერიკაში. ეს არის გადარბენა, მუდმივ რეჟიმში გადარბენა. ახლაც მინდოდა, რამდენი დღეა უკვე მინდა რომ Airfos-თვის ჩავწერო ვიდეო და ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ ფიზიკურად არ მაქვს დრო არაფრისთვის. სულ გადარბენაზე ვარ და ამიტომ წერ მანქანიდან ახლა ამას. მესმის რომ მანდაც მუშაობს ხალხი, მაგრამ შედარებას როდესაც ვაკეთებ ხოლმე, სულ მაგას ვამბობ, რომ საქართველოში ვიღაცისთვის მაინც გრჩება დრო და აქ არა, ოჯახის წევრსაც ვერ ელაპარაკები ნორმალურად, იმიტომ რომ დროებში ვერ ემთხვევი. სამუშაო გრაფიკი გაქვს სხვადასხვა. ლიმონივით გწურავენ. უნდა იშრომო ძალიან მაგრად. თავარი, რასაც ამერიკაში ჩამოსვლის დღიდან მივხვდი, იყო ის, რომ არავის არ აინტერესებ. ცოტა ჭორიკნები არიან ამერიკელები სინამდვილეში, მაგრამ ქართველებივით არა, პირადად უყვართ ხოლმე რაღაც ზედმეტი ინფორმაციის კითხვა. თავისუფლების განცდა, რომელიც შეიგრძნობ თავისუფლებას, რასაც გინდა იმას აკეთებ და არავის არ აქვს უფლება, რომ ზედმეტად რაღაც გამოხატოს. არანაირი უფლება არ გააჩნია, რაც ძალიან მომწონს ამერიკის. რჩევა რა შემიძლია მივცე, რჩევა იმდენად არა, თუ კი ვინმეს უნდა რომ წამოვიდეს, აუცილებლად უნდა წამოვიდეს, იმიტომ რომ თუ კი არ ხარ ზარმაცი, წელაღვერა და ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველაფერს მიაღწევ. ეს არის ქვეყანა, სადაც შრომას აუცილებლად გიფასებენ, ოღონდ ამერიკელები. თუ კი ვინმე შემოვა ამერიკის შეერთებულ შტატებში და გადმოკვეთავს საზღვარს, პირველი, ნომერ პირველი წესი და რჩევა არის ის, რომ ყველანაირი განვითარების მხრივ უნდა იკონტაქტო ამერიკელებთან, თუ გინდა რომ ოდნავ წინ წახვიდე და რაღაცა ქნა. მე პირადად ამერიკელი უფროსი მყავს, რომელმაც დაინახა ჩემი შრომა, დამიფასა შრომა და მინიმალურ ვადებში წესების დარღვევით წამწია წინ და უზომოდ მადლიერი ვარ. მართალია ვთვლი, რომ სავსებით დამსახურებულად, მაგრამ ვაფასებ იმას, რომ როგორც თქვა მანახა. მიზანი მაქვს ის, რომ მინდა რომ ძალიან ბევრს მივაღწიო, მაქსიმუმის მაქსიმუმი დავდო, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არის ოცნებების ასრულების ქვეყანა და თუ დაუმტკიცებ ყველას და ცოტათი აგრესიული უნდა იყო აქ. ოდნავ, ნუ აგრესიულს არ გულისხმობ იმას, რომ მუშტავზე იყურო და ცემო ვიღაცა. აი შემტევი უნდა იყო და მიმწოლი უნდა იყო შენი იდეის, რაც აუცილებლად დაფასდება. ყველას გისურვებ წარმატებებს, ვინც გზას ადგა ხარ შტატებისკენ, სურვილების და ჩანაფიქრების დასრულებას გისურვებთ და შემოგთავაზებთ აუცილებლად. შემდეგ არ ვიცი, წინასწარ ვერ ვამბობ რა იქნება, შეიძლება საშოპინგოდ გავიდე, შეიძლება ბრუკლინში ჩავიდე, მოკლედ აუცილებლად დეტალურად განახევთ ყველაფერს.
კვალდაკვალდა ფეხთა მოკლედ დარჩით ჩვენთან ერთად და აუცილებლად გაგიზიარებთ ამერიკას იმ რა კურსით, რასაც სხვა არ გაჩვენებთ არასდროს დეტალურად, რაც გაინტერესებს ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ მეც მაინტერესებდა დეტალურად საქართველოდან ამერიკა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გკოცნით წარმატებები.